რადომაც არა. როდესაც ჩემს ხოვრებაზე ვფიქრობ, პირველი სწორედ ეს შეკითხვა მახსენდება. Пасухи კი აერთიანებს ყველა ჩემს ისტორიასა თუ წამოწყებას, მიზნებს, რისთვისაც ვიბრძვი. Ამბობს ნარატივით უკვე ახალი საქმიანობის პრეზენტაციისთვის გადაცემაში გაერთიანებული ქეთა ლომიძე, რას გულისხმობს ბრენდად ქცეული ახალი ინსპირაცია. Მასთან ერთად ბევრი გვისაუბრია მათ შორის Forbes Women-ზე, ძალიან ბევრი, ასევე დღეს უკვე საკუთარ ბიზნესზე სასაუბროდ მოვიდა ქალების ნარატივში ერთიანდება და ძალიან מחარებს სწორედ მისი ახალი მიმართულება, ისეთივე გასხივოსნებული როგორც სხვა დანარჩენი ქონდა და ზუსტად გასხივოსნებასთან კავშირშია მისი ახალი ბიზნესიც. Ქეთა ლომიძე Forbes Women Georgia-ს არტ რედაქტორი, ანტერპრენერი ახალი რეგალით, სტუმრად გადაცემაში. დიდი მადლობა ქეთა მობრძანებისთვის. პირიქით, დიდი ქალების ნარატივში მორიგად გაერთიანებისთვის. Წადია. Loop იშვიათი და ორიგინალური სანათები, რომელსაც თავად ქნი და ეს იდეა დაიბადა სულ ახლახანს. ძალიან მნიშვნელოვანი იდეა, მე ვფიქრობ, ზუსტად იმ შენს ხასიათთან დამოკიდებულებაში პირდაპირ პროპორციულად, როგორც ვამბობთ, რომ ქეთა მოვიდა და მზემ შემოანათაო და გაასხივოსნაო, აი ზუსტად ამ სტუდიაშიც ახლა ასეთი მდგომარეობა. რატომ სანათების ბიზნესი და სინათლის ბიზნესი ასე დავარქვათ? რა იყო მთავარი მაპროვოცირებელმა ინსპირირებელი? ძალიან შემრცხვა. პირველ რიგში უგრმესი მადლობა მოწვევისთვის და ესეთი წარდგენისთვის. ხო, ლუპის იდეა დაიბადა პანდემიის პერიოდში, აი ამ კონკრეტულ ეხლა რო ჩავკეტეს ცოტა ხნის წინ. და იცი რა, ხო, ვფიქრობ, რომ ჩემთვის იყო ერთგვარი თერაპია და ეხლაც თერაპიაა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ კოვიდმა ძალიან ბევრი რაღაცა შეცვალა. მარტო ჩვენთან კერას ზოგადად სამყაროში და ქცევაც შეიცვალა რა, როგორც მომხმარებლის, ისევე ადამიანების ქცევაც და დიდ დროს ვატარებ სახლში. მიუხედავთ იმისა, რომ ყველას რაღაც ჩვენი საქმე გვაქვს სახლშიც და გარეთ, მაგრამ ეს გარეთ უკვე გახდა რაღაცა სახლური ოფისები. ტიბეტანო ასე. ხო, ცოტა მივხვდი, რომ ხელსაქმე რაღაც ესე ბავშვობაში ცოტას ვქსოვდი. ეს არ ვიცოდი. ხო, ისე ჩემთვის აღარ და რაღაცნაირად ნოთქვა არ ვიცი, გუწფელი ვიყო და თქვა, რომ ღამე არ ბძინავს კარგად და მივხვდი, რომ ღამე რა შეიძლება რომ ადამიანმა აკეთოს, გარდა იმისა, რომ წაიკითხოს წიგნი, ნახოს ფილმი, დაკავდეს რაღაცა კონკრეტული ხელსაქმით, რომელიც ნერვულ სისტემას ძალიან კარგად ამშვიდებს და სინათლესთან არის კავშირში. ეს თუ ვიძახი, რომ ამ პროცესში, თქვა, მკეთების პროცესში სულ კარგ რაღაცებზე ვფიქრობ, თქვა, და ძალიან მიხარია, რომ ვინც მე შეიძლება ამ კონკრეტულ სანაც, ესეთი კარგი აურა ექნება რა, იმ კარგი განწყობას იმედიმა ყოველ შემთხვევაში. ასე დავიწყე გადაცემა, სწორედ ამას გულისხმობდი, ეს არის მნიშვნელოვანი. მარტო ხარ საქმეში? მე თვითონ ვაკეთებ. ამ ეტაპზე მე თვითონ ვაკეთებ ჩემივე ხელით. ხო, ხა თავიდან მართლა გულწრფელი იყო ის, რომ რაღაცნაირად თავი და ტვინი და გონება რაღაცნაირად დამეკავებინა. მე მივხვდი, რომ რაღაცა მე თვითონ ვისწავლე ტექნიკურად როგორ შეიძლება გაკეთებულიყო. ბევრჯერ დავტესტე რამოდენიმე კარკასი. ვიდეოებს უყურებდი და კიდე ნიღები მასტერკლასს ნახე კი. მე მივხვდი, რომ მარტო მე ჩემივე სახლისთვის ვაკეთებდი და რატომ უნდა მქონდეს მარტო მე, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ რაღაცნაირად ლამაზია და ინტერიერს ძალიან მოუხდა და კი ბატონო, ამის რაღაცნაირად აი ამან გამოიწვია ის, რომ რამოდენიმე ფორმა გავაკეთე, რომელიც მიკეთებს ჩემი ხელოსანი და დავიწყე ამ კონკრეტულ ფორმებზე რაღაცა ზაფებით თამაში რა, ესე ვეძახი. რა კარგია, რა კარგად თქვი, ზაფებით თამაში, რომელიც ქმნის სინათლეს. სლოგანიც დაიბადა. აღმოჩნდა, რომ მე ქმნის სინათლეს და სახელიც წამოვიდა იქიდან, რომ loop ნიშნავს კვანც და ყველაფერი ეს არის კვანძი, იმიტომ რომ კვანძით კეთდება ეს კონკრეტული სანათი. საკვანძო ბიზნესი. ხო და ნახოთ რა გამოვა. ეხა თავიდან იყო მართლა გართო, ნუ რაღაცა სტრესთან გამკლავების ერთ-ერთი ფორმა. მე მივხვდი, რომ ეს ყოველ შეება რომ აქციო რაღაც საკმეთ საინტერესო პროდუქტად და პროცესში ვარ. კი, ამასობაში მართლა არ ველოდებოდი ამ ხელა გამოხმაურებას გულწრფელად და ძალიან მიხარია, რომ რაღაცა დიდი მოწონება დაიმსახურა და პირველი სატესტო ეგრეთ წოდებული რაღაცა რამოდენიმე ვერსია გავაკეთე, რომელიც თამამი ჩემი ვთქვი, რომ სულ გამეყიდა. რამდენ ხანში მოხდა ეს პოპულარიზაცია? სულ რაღაც ერთ კვირაში არ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი შედეგია და თქვენი დამფუძნებლის აზრით, რამ განაპირობა ეს ქეთა ასეთი პოპულარობა ერთ კვირიანი, თან ერთი კვირის ფარგლებში? ეს ძალიან კარგი შედეგია. იცით რა, არ ვიცი, მგონი რომ მართლა რაღაც საინტერესო ნიფთია.
ინტერიერს ძალიან უხდება, მგონია რომ ფუნქციურადაც შეიძლება რომ როგორც ფუნქციურად აუშვათ სანათია, ასევე რომც არ აანთო და რაღაცნაირად ოთახში დევს. აი ნახატ რაღაცა, აი როგორც ნახატს დადებდით ან რაღაცა ლარნაკს ყვავილებით, აი რაღაცნაირად ესეთი. თანაბრად ვისაუბროთ პროდუქტზე. გასაგებია, ხერხა ყოველთვის საუბრობს სხვის პროდუქტებზე და ყოველთვის ცდილობს რომ სხვას მისცეს ეს ბენეფიტები, ახლა საკუთარ თავზე საუბარი უჭერს. ხვდები ამას ძალიან კარგად. საერთაშორისო ხო, იმიტომ რომ მთელი ჩემი ცხოვრება მეთვეთე საქმე და გამომდინარე, ხაი უკან ფონად ისეთი კარგი ქალები მყავს. უკან წინ გარშემო. წინ ხო მყავს, მაგრამ აი უკანაც და ხო, სულ ამას ვცდილობთ მე და ჩემი პარტნიორი, რომ ქალებს მივცეთ მეტი საშუალება იმისა, რომ ისაუბრონ ადამიანებს, გააგებინონ მათი შესაძლებლობების შესახებ და წინ და წინ რაღაცა დავეხმაროთ ერთმანეთს, რომ შესაბამისად თქვენი შესაძლებლობები კარგად უნდა გაგვიზიაროთ ხერთა, ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ეს გამოცდილება. ანტერპრენერის ამპლუა ახლა უკვე თქვენ საქმიან და მნიშვნელოვან გზაზე, როგორ გრძნობთ თავს ანტერპრენერის ამპლუაში? ცინა, მე მგონი ანტერპრენერი ვარ ძალიან დიდი ხანია უკვე, მეტად რომ ჩემი პირველი ესეთი ანტერპრენერული ნაბიჯები იყო დარაია, რომელიც ახლაც არსებობს ჩემს პარტნიორთან ერთად, თინა ალექსიშვილთან ერთად, რომელიც მართლა სულის ჩამდგმელი ამ ბრენდის და დღემდე ის აქტიურად მუშაობს და ის რომ არა ძალიან გამიჭირდებოდა მე ამდენი რამის კეთება გულწრფელად. ამიტომ ეს ჩემთვის ესეთ თვითონ პროდუქტის თუნდაც ბიზნეს გეგმა, თუნდაც რაღაცა პროდუქტის პრომოუშენი ეს არ არის ახალი. არ არის ახალი, მაგრამ ის რომ რაღაცა ჩემი ხელით ვაკეთებ ამას და მართლა მხელა მოწონება დაიმსახურა, გულწრფელად ძალიან დიდი პასუხისგებლობა არის უცებ. მივხვდი რომ ბევრი უნდა ვიმუშავო, რაღაცა საინტერესო ფორმებით შევქმნა და კიდე რაღაც საინტერესო სიახლეები, რომელზეც უკვე მუშაობ. კი. რაზე მუშაობთ? როგორ ვითარდება ბრენდი უკვე ამ ერთი კვირის განმავლობაში? ძალიან ბევრი ახალი იდეა აქვს ქეთას, თქვენი კრეატივი ჩვენ ვიცით ძალიან კარგად. აი, დამფუძნებლის მიერ დანახული ბიზნესი, სამომავლოდ რა იქნება? ხო, სამომავლოდ ის რა. სამომავლოდ ვფიქრობ, რომ როგორც B2B, ასევე B2C სეგმენტზეც ძალიან კარგად შეიძლება ამ პროდუქტის პოზიციონირება. ეხლა სიახლე რაც არის, რომ ლუპი გაიყიდება TBC კონცეფტში მდებარე მაღაზიაში, რომელიც ჩემთვის მგონია რომ ძალიან წინ, უკვე ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია, იმიტომ რომ ამ კონკრეტულ მაღაზიაში ჯერჯერობით სულ ცხოვრი ბრენდები იყიდებოდა და ეხლა აპირებ, ანუ ეხლა იქნება უკვე ქართველ არტისტებთან თუ ანტერპრენერებთან თანამშრომლობა და ერთ-ერთი იქნება ლუპი. მგონია რომ იქაურ სივრცესაც ძალიან მოუხდება და მოხარული ვარ და ძალიან გახარებული, რომ რაღაცნაირად მათ ეგრეთ წოდებულ შოურუმშიც იქნება წარმოდგენილი და დანარჩენ ნახოთ, ხო, რაღაცნაირად ვითარდება ხა რაღაცა ახალ ფორმებს მუშაობ და ლაი დიზაინი ვთქვა, LED ტექნოლოგიის შესწავლებს ხომ არაპირებს ამომავალ. იცი, საერთოდ არასდროს არ უნდა თქვა. არასდროს. ხო და აი არავინ არ იცის სად მიმიყვანს ეს ყველაფერი. გულწრფელ მე მართლა სუმაგას გეუბნები ხოლმე, რომ აი ხვალ რა იქნება ის არ ვიცი, იმიტომ რომ მაქვს ენერგია. კი ბატონო. სამაგალითო. ხო, შესაძლებლობებიც მაქვს იმისი, რომ რაღაცა ვაკეთო და მადლიერი ვარ ამისი ძალიან და რა ვიცი. და უამრავი მომხმარებელია ასევე ძალიან მადლიერი. შეგვიძლია Coca-Cola ყავით დავაგემოთ. Coca-Cola ძალიან მიყვარს იმისთვის, რომ ენერგია კიდე მოვიმარაგოთ, ბევრი გვაქვს სასაუბრო, ძალიან მნიშვნელოვანი. კი, თქვენი ენერგია საყოველთაო ცნობილია ქეთა, მაგრამ Coca-Cola ყავით კიდე უფრო დაგვეხმარება სტიმულირებაში. ადვილად ხელმისაწვდომია ეს საჭირო მასალები, ძალიან საინტერესოა, მასალები საჭიროა. ეს პროცესი ძალიან მნიშვნელოვანია, შემოქმედებითია, თუმცა მასალების შეძენა ასევე მნიშვნელოვანი. სად შოულობთ ამ მასალას? ხო, ამ ეტაპზე ადგილობრივად შოულობ საქართველოში. საერთოდ საქართველოს ბევრი რაგაცის მოპოვება არის შესაძლებელი, თუ ცოტა research გააკეთებ, ცოტა ბევრს იწვალებ, იმიტომ რომ ეს შეფუთვაზეც ბევრი ვიწვალე რა და ზუსტად ვიცოდი და უშოთ როგორი შეფუთვა უნდა ქონოდა ამ პროდუქტს. ეს და ვისაც გავაკეთებინე, მე ერთ-ერთ სარეკლამოს მითხრა, რომ პირველად კერა მსგავს რაღაცა, ცოტა საიდან მოვიდა ეს იდეა და აზრი? ხო, რაღაცა ეგრეა, ხო, ალბათ რომ ყოველას ჩვენ-ჩვენი რაღაცა იდეა გვაქვს და მე თავერე როგორ განახორციელებ თორე პირიქით ნიჭიერი ხალხი ვართ ქართველები და ქალებიც და მამაკაცებიც, ხო, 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 ხ
Ich habe mich nicht mehr so gut gemacht. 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 Ich habe mich nicht mehr so Zahlen nicht nur lauern. Ja, ich habe gar nicht Piropa. Es hat kurz einzeln, aber mir wird mir Bulli waren so am Wolki, der beurteilt, dass er so wie so überhaupt hertat. Da haben wir Piropa stabil drauf. Warum schiede ich nicht mehr? Kann ich mich nicht erinnern, dass ich keine Bulli. Rari, sei es Pirbeli, Nabici, kann man Piropa belieb. Tauri Nische am Brandis, Romelmatz Moitana, Zarmate. Bei Zahlen Beuri Archevs im Holot Design ist kam auch. Sein Artikel nicht mehr zu schaden, zwei Komponenten. Ja, Zahlen Beuri ist statt im Twilight Twist Schuck, sagt selbst Hurat Rebes Romari, aus Kammer Rizianebeli. Tkweni Brandis im Tauri Nische, das Kulismus. Sie haben Gunnar Rari Martivi. Da Funktionen, da kann ich auch da nicht nur leben. Mehr ist wohl gut, weil ich mich auch schon. Und Funktionen, da ich Rogers Gasanatebeli nicht hätte, also wenn Funktionen, da ich nicht hätte, Romeli selber auch dekorisch sache das kann man ja. Nein, mehr. Auch jetzt. Komm, mehr hat umgekehrt, ich ist wohl gut. Dann ist jetzt mal zum Schluss, es konkret ulig argasi. Und mehr, da kann ich schon auch schon. Überhaupt muss man wohl eine Natur da haben. Also da habe ich Dennis Kabeli, der ist am schon auch schon da gewesen. Ich habe das Wien mit Scherbe und das Chagicho. Rogurt kam Sanat Samuatrialep. Das Schädchen im konkreten Dennis Karos, Schägler, das ist Rogurt Chagi. Bravo, Funktion. Es ist Gunnar, das ist sein Interesse, Marian Produkt. Ich habe das Gefühl, dass ich das Gefühl habe. Ich habe das Gefühl, dass ich das Interesse habe. Ich habe das Gefühl, dass ich das Interesse habe. Ich habe das Gefühl, dass ich das Interesse habe. Marketer war damit zustadwitzer, die da schon Bazarze, Ramt Gomare, Obazar, Mitumet, es Corona, der Covid ist Piro, Bepsi, Ragui Knadak, in der Zinraguelo, der Baik, der Rasposakit, hier, Magazin, wer ist auch gut. Amit, um Sapaso Politik, als Chachewa, Hotzalo, ja, Luria, gut, Pelatin, Dorcha, Alpinogawi, Twalisin, Tischrom, Massalebitz, Amit Abzek, in der Wuprozuria, da schon Fidreiko, Oritzlisin, dann nur es Oper Ketebachelit. Das ist aber misshandelt. Ich habe mich nicht mehr verletzt. Bausch obi den Mebrzoli Hasieti Konda, und Doda Maschtaburzulele Bepschitzulele Schetana, Datani Misdamt Kitzeba, Rom Brzolos Ovoltuis Aksazri. Standard Tapschitschaj Doma Mosetrenia, Stereotype Bissum Schurelos Kim Raul Perovangamut Tilebeptaner Tetzau Zerische Grzneba Mugs, Schenregatz Zalien Didis Nazilichar, Chemtuses Grznova Olazem Mischnolovania, Riskit Chemi Historis Ganukreli Nazilia, Pirola Taubat Maschingauriske, Rodeset Zarregisore Zechavabare, Ambub Sainteresse Respondenti. Anna Becht ist die Studentenbeschwörerin Natalie Periodie. Anna Becht ist die Online-Journalin Beat Magazine. Sacheli Hasieti ist die Perisi. Pet Kwaim ist die Strom Olas Taejerebina. Hello Nebet Sotschalia, da ist die Titel Chuentagani Satkmul Sambobs. Mizani Akat Miamboche Hasietan Achlo, Satkmulis Visualit Gadmutsema. Misi Motivatia Achali Gamutsuobietan Zakmo Zapasuchism Geblo. Ist die Marketing in der Piari Radgan Michtorum, Soledim Hares und Duda Opnerum mit Mistem der Schesatzlebobas, mit Iachal Gazardar Moicine der Gaertiane Bulloglen, Didi Misnebistuis. Kulinartis Idiat Sasechei Sacha, Tavidan Hold Ergera di Projekti, Oromeritz Kulinarius Peros Gans Hobulik Utrits Armochenda, Tan Lokalur Bazarze, Zgausi Arzara Perego. Tum Zazalian Didima Survilma Ergera di Projekti im Rawalzlian, Uke Gundurat Armatabu Business Adaktia. Soled Gundstanert Sie haben die Tambobsromes Brand im Tlienet Sakartoloschiet Armoebuli. Misenia Katzigivia, Achalgazer de Bissachaliseba, Hello Nebisperos Mhardacera, der Motivatia, Tumuindom of Oil per Shade Leba Kondes, Didi Momavali. Forbes Woman Georgia Schemtrua Mistus Gansakotrabulia, Radgan Partner Beram Holder Timis Nistuska
გაერთიანდნენ, არამედ შეავსეს კიდეც ერთმანეთი. დიდი გამოწვევების წინაშე დადგნენ და გაამართლეს კიდეც ჰარმონიული თანამშრომლობა. Თავარი მამოძრავებელი ძალა მისთვის შვილია. Პროფესიული არჩევანიც სწორედ აქედან გამომდინარეობს. Კონდეს საკმარისი დრო, რომელსაც შვილთან ერთად გაატარებს და ასევე აკეთოს საქმე, რომელიც ნაწილი იქნება მასშტაბური ცვლილებების. დიდი იდეებისთვის ბრძოლა მოტივაციას აძლევს იყოს უფრო ძლიერი დედა. Ამბობს შვილს უნდა შეეროდეს, რომ სტერეოტიპების ნგრევა რთული, მაგრამ შესაძლებელია. Ასევე უნდა რომ თავისუფლების იდეა ყველაზე მეტად უყვარდეს. Ყოველთვის ახსოვს ერთი რამ. Არ უნდა გავჩერდეთ. Მარცხის ისტორია არ არსებობს. Ნებისმიერი მარცხი არის ახალი გამოწვევა. Და სწორედ ეს უნდა უთხრას ქალებს. Არასდროს გადაუხვიონ თავიანთი ღირებულებებიდან და დაუჭირონ მხარი ერთმანეთს. Არა მხოლოდ პრობლემების დროს, ასევე გაიზიარონ ერთმანეთის წარმატებების ისტორიები. Ახალი ბრენდად ქცეული ინსპირაციის, ლუპის შესახებ კი ამომწურავად დღევანდელ გადაცემაში ვსაუბრობთ. ქეთა ლომიძე, ნარატივით. ერთ-ერთ ინტერვიუში თქვი, რომ ძალიან რთულია იყოს საქმიანი ქალი, ციტირებას ვახდენ, რომელიც მუდმივად სიახლეების ძიებაშია და ამავდროულად იყო დედა, მაგრამ ჩემი ცხოვრება სხვანაირად ვერ წარმომიდგენია. ცხადია, ვფიქრობ, რომ თუ დროის მენეჯმენტს სწორად მოახერხებ, ყველაფრის მოსწრება შეიძლება. ეს ფაქტია, ჩვენ ამას ვხედავთ. ეთანხმებია თქვენი სიტყვებია? ციტირები? ჩემ სიტყვებსაც ვეთანხმები. ჩემ სიტყვებსაც ვეთანხმები სრულად. ძალიან საინტერესოა სწორედ შენი საქმიანი ცხოვრების სტილის ყველა ნაბიჯი, რომელსაც ამდენი წელია ვაკურტებით და არ გამოგვჩენია არც ერთი სიახლე, ხო? სად არის ის მთავარი мотиваცია, რომელიც ამას შეგაძლებინებს? ხო, მთავარი мотиваცია მაინც ყოველთვისაც ჩემ შვილი მართლა გულწრფელად და აი ეს წელი იყო ჩვენთვის ძალიან დიდი გამოწვევა, იმიტომ რომ მე მივხვდი, რომ პირველი პროფესია ჩემი, ნუ ეს ისედაც ვიცოდი, მაგრამ სახლის პირობებში, როდესაც ონლაინ სკოლა იყო, ანუ 48 საათის განმავლობაში, 24 საათის განმავლობაში, ჩვენ ვიყავით სახლში მარტო. შესაბამისად მე ვიყავი დედაც, თანამშრომელიც, მეგობარიც. ხო, აი აბსოლუტურად რაღაცნაირად ყველა ფუნქციას ვითავსებდი და ასევე ღამე უკვე ვაკეთებდი ჩემს ანათებს. დროის მენეჯმენტი კარგად გვაქვს გათვლილი. ხო, იცი რა არის? დროის მენეჯმენტი არის მთავარი ამ ცხოვრებაში მართლა. გულწრფელად რაღაცნაირად თუ ყველაფერს აწყობ, მithumetes რაღაცებ ხო შეცვალა ამ კოვიდმა, ხო? ცხადია. აი, ქცევაში, აი ამ დრო მივხვდით, რომ დროს მნიშვნელობა აქვს რა და რაღაცა ძალიან ღირებულ და ადამიანურ რაღაცებში უნდა დაიხარჯოს ეს და არა ისეთში რაღაც ნივთებში და წევში და ამიტომ მოვეფეროთ ერთმანეთს, მეტი ყურადღება დაუთმოთ და იცი რა, აი გავაძლიეროთ ერთმანეთი გვერდში დგომით რა, იმიტომ რომ მე მივხვდი, რომ ხო სულ ვიცახდი, რომ აი კოვიდი, ნუ რაღაც ამ კორონავირუსი გვასწავლა, რომ კიდე უფრო ცოტა იქნებ მობიერები გავხდეთ, უფრო იქნებ ხარი დაუჭიროთ ერთმანეთს, მაგრამ არა, რაღაცნაირად მაინც ხდება და უფრო გარკვეულია. ხო, და აი მართლა ყოველას მოუწოდებ ჩვენი საქმიდან გამომდინარე, რასაც ვაკეთებთ, რომ პირიქით ერთმანეთს ყოველთვის დაუჭიროთ მხარი, გვერდში დავუდგეთ და რაღაცნაირად აი რისი საშუალებაც გვაქვს იმითი მივაწვინოთ ხმა და უფრო გავაძლიერებთ ერთმანეთს და რაღაცნაირად ამ ქვეყანას საბოლოო ჯამში ეშველება, იმიტომ რომ ჩვენ მშვილება ხო რაღაცნაირად კარგ და ჯანსაღ გარემოში უნდა იცხოვრო. რა კარგ ფრაზებს ამბობ, კეთა, როგორც ყოველთვის. ისევე როგორც ჩვენი ქალების ნარატივის გუნდი, ასევე ცხადია Force Women-ის გუნდი ყოველთვის არის აღმოჩენებზე საინტერესო ქალების. აი როგორ ფიქრობ, დღეს რა მთავარი გამოწვევა დგას ქალებისთვის საქართველოში? აი მე დღეს საერთოდ გამოწვევა დგას არა მხოლოდ ქალებისთვის, არამედ მამაკაცებისთვისაც მართლა ძალიან დიდი. მაგრამ მგონი რომ რაღაცა მოვერევით ამ ყველაფერს და მთავარი გამოწვევა არის ის, რომ ქალებს არ უყურებენ ისე როგორც უნდა უყურებდნენ. როგორ უნდა უყურებდნენ? ქალებს უნდა უყურებდნენ ესე თანასწორს. აი როგორც თანასწორი. დღეს დგას მაინც ეს პრობლემა. დგას ეს პრობლემა, იცით რა, მე ყოველს გონია რომ აი რამდენს ლაპარაკობთ ამ ქალების გაძლიერებაზე. იმიტომ საუბრობთ ამდენს, რომ რაღაცა ყველა ჩვენს ბაბლში არ უნდა ვიხარშებოდეთ რა. ანუ ჩვენ მე და შენ შეიძლება თანასწორი ვართ და როგორც ქალი არ გვაქვს ეს გამოწვევა, ეს ამ სირთულებს დავუშვეთ, ისე არ ვაწყდებით როგორც რეგიონებში. კი ბატონო. ამიტომ რაც უფრო მეც ვისაუბრებთ ამაზე, რომ ქალებს ჭირდებათ მხარდაჭერა და ქალები არიან აბსოლუტურად თანასწორი მამაკაცებს ხარ მიმართებაში, აი მით უფრო რაღაცნაირად დავეხმარებით იმ ადამიანებს, რომ
Horace im Churcho, Bidan Gamovitnen, Ra. Romelitz, dress meins Barriere. Aris, Zalien, die Barriere, der Zand, die Barriere, ja, sei, Magal Position, Sekalebi, right, Hundasek, der Nupolitik, Aschi, Ökonomik, Aschi, Hamase, Aschi, Sauber, Guagli, Arad, Founder, da, ein Zirta, das ist Utskreba Gulli, Roy, Nischnel, wenn ich zu leben, Ratsunda, Mochte, Stundas, Kuanashi, Ho, Ökonomik, Aschi, Knebat, ist du Business, Sota, Arian, Kalebi, I am Magal Position, რომ შეუძლიათ რაღაცა ჩვენი სათქმელის უნდა ზიგზემოთ გააშხელონ და აი მას ვისურვებდი რომ რაც უფრო მეტიკალი იქნება ცოტა მაღალ პოზიციაზე კომპანიაში იქნება თუ სტრუქტურაში თუ სახელმწიფო სტრუქტურაში ხო მით უფრო კარგი იქნება ესე მგონი იმიტომ რომ საინტერესოა ქალის აზრი ყოველთვის საინტერესოა მით უმეტეს პროფესიონალი ქალის აზრი საკუთარი თავისთვის რაც ისურვე ის უკვე შეასრულა თუ გამოწევად დარჩა სამომავლოდ არა გამოწევად დარჩა დაარჩა მაგრამ საინტერესოა საერთოდ ყოველ დღეს საინტერესოა რა რაღაც იცი რა არის აი ხა დღეს რომ თქვა იმართლა არც ვიცოდი აი დღეს აი ხრო ზივარ ხა ლუფზე რო ვისაუბრებ ხო აი თუნდაც ლუფზე და საერთოდ გადავრჩებოდი თუ არა იმიტომ რომ ბევრი რაღაცები ხდება ცხოვრებაში რაც ძალიან რთული გზაა მოკლედ რა და ეს გზა არის ყოველთვის დაბრკოლებებით სავსე ბევრი რაღაცა ცუდი ხდება ტრაგედიები იქნება ეს თუ რაღაცა ოჯახური პრობლემები და აი ამას რო გადალახავდა რაღაცა კიდე ძალას რო პოულობ რო კიდე რაღაცები აკეთო მე მგონი სათხედავ საკუთარ თავს მომავალში აი რა არის ის გამოწვევა რომელსაც შეეჭიდები კლავ იცეს ხო შეიძლება ბევრ განხედავ ეჭვი მეპარება დარწმუნებული ვარ ბევრ განხედავ კი თავარია რომ რაღაცნაირად ჩემს თავსაც მოუარო რა აი ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი რომელიც ხო დიდად არ გამომდის ხოლმე. როგორც ვთქვით, ყველა საქმიან გავს კი ბატონო. ასეა. ქეთა, ძალიან დიდი მადლობა მომწანებისთვის. ქალების ნარატივში მორიგოთ გაერთიანებისთვის, იმ არჩეულებრივი აურისთვის, რომელიც სულთან დაგაქვს და იმ საინტერესო ბრენდისთვის, რომელიც ჩეკმენ და უკვე პოპულარობის პიკს აღწევს. მე მის განვითარებას აუცილებლად მივადევნებ თვალს და დავიტოვებ იმეც, რომ ყველა წარმატებულ ნაბიჯს კვლავ ქალების ნარატივში განვიხილოთ. უგურმესი მადლობა მოწვევისთვის და არ ვიცი, აი მართლა კეთილი სურვილებისთვის და პირიქით. დიდი მადლობა. ქეთა ლომიძე, Forbes Women Georgia-ს არტ რედაქტორი, ანტერპრენერი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. ველოდებით მას კვლავ მორიგი გამარჯვებებით, მე კი უკვე მომდევნო გადაცემამდე გემშვიდობებით მორიგი აქტუალური საკითხების განსახილველად.